მიხეილ სააკაშვილი კიევში ჩავიდა უკრაინის მოქალაქის სტატუსით ქვეყნის საზღვარზე ის ბორისპოლის აეროპორტიდან შევიდა. თვითმფრინავი, რომლითაც ოდესის ყოფილი გუბერნატორი მგზავრობდა აეროპორტში თბილისის დროით 18:00 და 15:00-ზე დაეშვა. ოდესის ყოფილმა გუბერნატორმა აეროპორტშივე გააკეთა სამომავლო გეგმებზე განცხადება. თორნიკე კვერენჩხილაძე იმყოფება ჩემი კოლეგა კიევში და გვეთქვის რა შეკითხვები არ მოეწონა ექსპრეზიდენტს და რა შეკითხვები დატოვა. უპასუხოთ. თორნიკე, შენ პირდაპირ ეთერში ხარ. ირაკლი, ჩემი არც ერთი კითხვა არ მოეწონა. მიხეილ სააკაშვილი თავის სტილს არ ღალატობს და მასთან ახლოს მხოლოდ ის ჟურნალისტი ხვდება, რომელიც მას აწყობს. მასთან ახლოს ვერ მიდიან ის ჟურნალისტები, რომლებსაც აქვს კრიტიკული კითხვები. ძალიან მარტივი კითხვები მქონდა მიხეილ სააკაშვილისთვის. მე დავინტერესდი უბრალოდ რას ფიქრობდა ის სამომავლო გეგმები როგორი იყო მისი. ასევე, როდესაც აეროპორტში ჩამოვიდა, თქვა რომ თვალცრემლიანი არის, როდესაც უკრაინაშია და თვალზე ცრემლი ადგება, ისე უყარს უკრაინა. მე ვკითხე, რა შეიძლება საქართველოს, როგორ უყარს საქართველო და როდესაც ის ყოველი არჩევნების შემდეგ პირდება ამ მრჩევლს, რომ დაბრუნდება საქართველოში, რატომ არ ბრუნდება? ამ კითხვაზე პასუხი ვერ მივიღე. ასევე დავინტერესდი მაიამიში ცნობილი სახლის ამბით, თუმცა ვერც ამ კითხვაზე ვერ მივიღე პასუხი. დაცვა იყო საკმაოდ აგრესიული, ცდილობდნენ რომ გაერიდებინათ მიხეილ სააკაშვილი მიკროფონებისგან, მაგრამ ერთ-ერთ მომენტში მე მაინც მოახერხე და მიხეილ სააკაშვილის პირისპირ აღმოჩნდა და ყველა ეს კითხვა, რომელზეც ახლა მე თქვენ მოგიღებით პირდაპირ ეთერში დაუსვი. თუმცა ამ კითხვაზე პასუხი არ მიმიღია. ბატონო მიხეილ! ბატონო მიხეილ! საქართველოში დაბრუნებასთან დაკავშირებით, ყოველი არჩევნების შემდეგ პირდებით, რომ დაბრუნდებით და თქვენ ამორჩევოს, თქვენ მხარდამჭერებს, ასე და. უკან მიწით მე პირდაპირ. შაგნაზა, შაგნაზა. ლენო, არი ვიეცი. ველი გამიშო. ბიჭო, როგორ იქცევ? შემომიშო, ერთით. აბუსტი პაჟალოს, ისე აფროს. მიხეილ, მაიამიში სახლთან დაკავშირებით რეკომენდაციას გააკეთე. ბატონო მიხეილ, ეს ნორმალური საქციელია, რა ბუზიანი. კადრებში კარგად ჩანს ყველაფერი, მაყურებელმა თავად შეაფასოს რა ხდებოდა და როგორ ხდებოდა. რა შეეხება სამომავლო გეგმებთან დაკავშირებით დასმულ კითხვას, მოგვიანებით სხვა ჟურნალისტების დასმულ კითხვას უპასუხა და განაცხადა, რომ ის გვერდში დაუდგება ახალ ხელისუფლებას, ზელენსკის მთავრობას. მან მადლობა გადაუხადა ბიჭმა, თქვა სიტყვა და ბიჭმა ეს სიტყვა შეასრულა. ასე გამოეხმაურა მისთვის მოქალაქეობის დაბრუნების საკითხს მიხეილ სააკაშვილი. სამომავლო გეგმებზე მეტი კონკრეტიკა პრინციპში არ ყოფილა, ის ამბობს, რომ ითანამშრომლებს ხელისუფლებასთან, თუმცა კითხვაზე რა ფორმით, ამაზე პასუხი არ მიგვიღია. დიდი მადლობა თორნიკე კვერენჩხილაძის მასალას 9 საათზე მაესტროს საინფორმაციო გამოშვებაში ხილავთ. თორნიკე კვერენჩხილაძე საუბრობდა ბორისპოლის აეროპორტიდან, სადაც ცოტა ხნის წინ მიხეილ სააკაშვილი ჩაფრინდა.